აი ის პროდუქტიც, რომელსაც ყველაზე მეტად ელოდით. ათასობით ზარი და შეტყობინება შემოდიოდა ჩვენთან. თხოვდნენ ისეთ ვიზას, სადაც წინასწარ არაფრის გადახდა იქნებოდა საჭირო. ერთი თეთრისაც კი, სანამ ვიზა არ გაკეთდებოდა. მოთხოვნებიც რომ მინიმალური ყოფილიყო და თანხა ვიზის მიღების შემდეგ გადაგვეხადაო. სწორედ თქვენთვის მოვიტანეთ საუკეთესო ვარიანტი. ეს არის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანა, საქართველო. ამ ვიზას 100%-იანი გარანტიით გაგიკეთებთ. წინასწარ არ იხდით არც ერთ თეთრს, მხოლოდ თქვენი პასპორტია საჭირო. არ არის საჭირო საბანკო ამონაწერი. არა აქვს მნიშვნელობა სამოგზაურო ისტორიას. პასპორტი თუ ახალი აღებული გაქვთ, ესეც არ არის პრობლემა. აიღეთ ახალი პასპორტი და შეიტანეთ განაცხადი. რა არის საჭირო ვიზისთვის? მხოლოდ პასპორტი. თანხას იხდით მხოლოდ ვიზის მიღების შემდეგ და ეს თანხაც არ არის ძალიან დიდი. ამაზე შეგიძლიათ გუნდს დაუკავშირდეთ. ჩვენ მინიმალურ თანხას ვიღებთ და არც გასაუბრებაა საჭირო. თუ გსურთ განაცხადის შეტანა, დაუკავშირდით ჩემს გუნდს. ეს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაა, სადაც დასაქმების ძალიან კარგი შესაძლებლობებია. იქ ჩასვლის შემდეგ შეგეძლიათ ვიზის სტატუსი შეიცვალოთ, კონვერტაცია გააკეთოთ. თუ გსურთ ამ შესაძლებლობით სარგებლობა, გაითვალისწინეთ, რომ ეს დროში შეზღუდული შეთავაზებაა.